ქვათაცვენას, რომელიც როგორც ცით გაშუქთა თითქმის ყველა მედია საშუალებით, ზუსტად აი ამ ადგილზე იყო, ძეგლიდან დაშორებულია თითქმის 1 კილომეტრით, გამოწეულია ინტენსიური წვიმების შედეგად, მოხდა რამოდენიმე დიდი ლოდის დაგორება, ცირედი ინფრასტრუქტურული ზიანი მიიღო უშუალოდ აი ამ ტერიტორიამ, რომელიც უკვე რეაბილიტირებულია და აღდგენილია შესაბამისად გადაადგილება და ყველანაირი სერვისი უკვე ხელმისაწვდომია. უსაფრთხოების მიზნით, რაც შეეხება ამ საკითხს, ჩამოსული იყო გეოლოგთა ჯგუფი, სპეციალისტები, რომლებიც დადებენ შესაბამის დასკვნას და ამ დასკვნის შესაბამისად ვიმოქმედებთ უკვე ჩვენც. იქნება საჭიროება, დამატებით მოხდება დაშლა და ჩამოღება, ესე რომ ვთქვათ, იქნება საჭიროება ადგილზე დამაგრდება და შეკავდება ეს ხვები, თუ რაიმე საჭიროება იქნება ამასთან დაკავშირებით. იტალიური ექსპერტების დასკვნის შესაბამისად ინტენსიურად და ყოველთვის მიმდინარეობს ზერთან დაკავშირებით სამუშაოები. ზუსტად ორივე დეკვირის უკან დასრულდა სამი კრიტიკული უბნის გამაგრება, ანკერირება, ესეთი მეთოდია, რომელიც უკვე დასრულებულია და ფაქტიურად აღნიშნული უბნები გამაგრებულია, ესე რომ ვთქვათ. და ექსპერტების დასკვნის საფუძველზე ხდება თვითნებურად ზერთან დაკავშირებით ყველანაირი შეხება გამორიცხულია ჩვენი მხრიდან. მონიტორინგი ხორციელდება სისტემატიურად, შეიძლება ითქვას 24-საათიანი რეჟიმით, იმიტომ რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს განთავსებული სპეციალური სარადარო მოწყობილობები, რომელიც აკვირდება თითოული მილიმეტრი თუ მილიმეტრის მიათედით დაშორებას მზარების, თუ არსებობს ასეთი, და ასევე საი თუ არის საშიშროება, საერთოდ ქვათაცვენის ამ მსგავსი საშიშროება თუ არსებობს, ამასთან დაკავშირებით 24 საათიანი მონიტორინგი მიმდინარეობს სპეციალური მოწყობილობებით. მზარებთან დაკავშირებითაც ასევე სააგენტოს ჰქონდა გაკეთებული განცხადება, რომ იტალიელ ექსპერტებთან ერთად კიდე მოხდა სამუშაო ჯგუფის შეხვედრა და დაიგეგმა მათთან ერთად და მომდევნო წლიდან, 2023 წლიდან უკვე ინტენსიური სამუშაოები წავა ამასთან დაკავშირებით. ეხლა ფაქტიურად იცით, რომ სეზონი არ არის ისეთი, რომ რაიმე სამუშაოები ვაწარმოოთ და როგორც კი მოგცემს ამინდები და შესაბამისი პერიოდი ამის საშუალებას, ჩვეულებრივად გაგრძელდება მათთან ერთად მათი ჩართულობით ეს სამუშაოები. ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი ამ შემთხვევაში რაც იქნება, ჩვენ სააგენტო რა თქმა უნდა ამ მიმართულებით წავა, თუ საჭირო იქნება კერძო ტერიტორია, კერძო ტერიტორია თვისდება, თუ საჭირო იქნება ისევ აქ მოეწყობა დამატებითი ან გამაგრებითი ან შემაკავებელი ან ისევ ის ბილიკი დარჩება. ნუ ფაქტიურად ამაზე უფრო მომდევნო წლიდან შეგვიძლია კონკრეტულად საუბარი. ჩემი დანიშნვა მოხდა მიმდინარე წლის 20 სექტემბერს, მას მერე მუშაობ ამ პოზიციაზე. ჩვენი მიზანი და მოსავალი წერტილი იქნება ძეგლი უშუალოდ გახდეს უფრო მიმზიდველი და კომფორტული, როგორც ადგილობრივი, ისე უცხოელი ვიზიტორებისათვის. ახალი სერვისები, რაც მომავალი წლიდან დაიგეგმება, პირველ რიგში გვექნება 3D ოთახის მოწყობა, რომელიც საშუალებას მისცემს შეშემეპირებს, ხანდაზმულ ადამიანებს და ვიზიტორებს სპეციალური 3D საშუალებით დაათვალიერონ ნებისმიერი წერტილი ჩვენი ძეგლის და მუზეუმის. ამ ეტაპზე ფასების სრულება არ იგეგმება, ისევ ის გასული წლის გომარეულით რა ფასებიც ჰქონდათ, იგივე ფასებით ხელმძღვანელობ. გვაქვს გარკვეული შეღავათები სკოლის მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის არის სიმბოლური 1 ფასი, 1 ლარი და მიმართულებით მიდიოდ. სამუშაო საათები ამ ეტაპზე 15 ნოემბრიდან მუზეუმი იქნება 10-დან 5 საათამდე, ჩვეულებრივად მივიღებთ ვიზიტორებს. ეს იქნება 1 მარტამდე, ხოლო 1 მარტიდან უკვე გადავალ ჩვეულებრივ რეჟიმზე, სადღაც 6-7 საათამდე ვიმუშავებთ. ამ ეტაპზე შტატების დამატების საჭიროება არ დგას, არც შემცირების, ფაქტიურად უკვე ჩვენ რა გუნდის დაგხვდა, ერთ-ერთი მინდა აღვნიშნო, რომ უძლიერესი გამოცდილი გუნდია, რამოდენიმე ათეული წელი აქვს ფაქტიურად ხალხს ნამუშევარი, 50-60 წლის განმავლობაში მუშაობდნენ და ამ გუნდზე დაყრდნობით ვაპირებთ ისევ გავაგრძელოთ მომავალშიც მუშაობა. ამ გეგმასთან დაკავშირებით მე რამდენადაც ვიცი, სპეციალისტების ჯგუფი მუშაობენ, სწორად აღნიშნით ბატონ ანტოსაც აქ ამასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება, მიმდინარეობს მუშაობა. უბრალოდ არ არის ადვილი ეხლა, როდესაც ასეთი ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე რაიმე მშენებლობების და მსგავსი რაღაცების დაწყება ცოტა რთული საკითხია და ეს ყველაფერი უნდა ჩააჯდეს იმ გეგმაში, რომ არ მოხდეს რაღაცა ქაოსური მშენებლობები.
ამასთან დაკავშირებითაც როგორც კი იქნება გეგმა, სავარაუდოდ უფრო მოეწყობა და კეთილ მოეწყობა ინფრასტრუქტურული განვითარება მიმდებარე ტერიტორიის. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები არ იგეგმება, მე რამდენადაც ვიცი არაფერი, ისევ და ისევ ველოდებით ამ გენერალური გეგმის შემუშავებას. ელექტრომობილები ყავს ფაქტიურად, რომელსაც რაღაცა ტექნიკური პრობლემა აქვს, ამ პრობლემასაც მომდევნო წლიდან აღმოფხვით და როგორც კი დაიტვირთება შესაბამისად ვიზიტორების მხრიდან, ჩვეულებრივად ჩაეშვება, ანუ ტრანსპორტით მომსახურება და ელექტრომობილებით ჩვეულებრივად ეხლაც არსებობს და იქნება ასევე მომავალშიც.